იმერეთში ქურდული სამყაროს წევრობისა და კანონიერი ქურდისადმი მიმართვის ბრალდებით სამი პირი დააკავეს. გამოძიების ინფორმაციით ერთ-ერთი ბრალდებული და მისი ძმა ზესტაფონში ფლობენ ავტოსადგურებს, საიდანაც მიკროავტობუსებს მგზავრები სხვადასხვა მიმართულებით გადახავთ. უცხებისვე ინფორმაციით მიმდინარე წლის ოქტომბერში ბრალდებულმა საკუთარი შემოსავლების გაზრდისთვის გადაწყვიტა კანონიერი ქურდების დახმარებით ხელში ჩაეგდო თავისი ძმის ბიზნესი. ბრალდებულმა მასთან მომუშავე ეგრეთ წოდებული ქურდული სამყაროს წევრის მეშვეობით დასახმარებლად მიმართა ასევე ეგრეთ წოდებული ქურდული სამყაროს წევს, რომელმაც თავის მხრივ საზღვარგარეთ მყოფ ეგრეთ წოდებულ კანონიერ ქურდ გია ცხვარაძესთან, იგივე გია სამტრეცკის, იგივე ბაბუს დააკავშირა. ბაბუს გადაწყვეტილებით ბრალდებულებმა შეძლეს ძმასთან მომუშავე მიკროავტობუსის მძღოლების დაშინება. უწყების განცხადებით კანონიერი ქურდის გადაწყვეტილების შეუსრულებლობისთვის ბრალდებულები მძღოლებს ფიზიკური ანგარიშ წორებით დაემუქრნენ, რის გამოც მძღოლები იძულებულები გახდნენ მუშაობა შეეწყვიტათ. შედეგად ბრალდებულმა ძმის ბიზნესი მიისაკუთრა. ო, იულიო! ვა, რაო, გადადუკა. ო, რაშობი. რაშობი და ხვალ გზას ვკეტავ, ბაბუ, თქვა. თუ არ დამირეკავს, ხაჭაბი და არ მეტყვის, რომ მოდი სხვა თუ ზეკ, всё, გზას ვკეტავთ. მე უთხარი უკვე გიას. აი ბიჭო, გიგაია, უთხარი, გააჩერა სხვაზე მხოლოდ და დაურეკოს იმას. მაგის კარგის მაგარი ბიჭი თუ იყო, როეგდოდა იმის სახეზე გაჭედა, აღარ ნუ მომიშლის ნერვებს. ერთობლივად ჩატარებულ ოპერატიულ საგამოძიებო მოქმედების შედეგად სასამართლო განჩინების საფუძველზე ქუთაისში, წყალტუბოსა და ზესტაფონში ქურდული სამყაროს წევრობისა და კანონიერი ქურდისადმი მიმართვის ბრალდებით სამი პირი დააკავეს. მათ მიერ ჩადენილი დანაშაული 9-დან 15 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.